example of success. Eventually, we have reached the end of the NATO-Georgia exercise 2019. My special appreciation and thanks to the leadership of the JPEG. We're all NATO-Georgian interoperability JTEC and Georgian General Staff, and we stand. The 2008 Bucharest Summit, it will remain a pillar of stability in an uncertain. They provided the nucleus of the XCOM. This year's exercise was significantly more challenging. I saw in combat back in 2017. Thank you very much. ნატო საქართველოს სწავლება 2019 დღეს 29 მარტს წარმატებით დასრულდა. დღეს ჰქონდა სწავლების მიმოხილვა, როგორც სწავლების კონტროლის, ასევე სასწავლო აუდიენციის მრავალეროვნული ბრიგადის штаბში შეფასებები წარმატებული და დაადებითი იყო. სწავლების მიზნები იქნა მიღწეული, რომელიც შესანიშნავი აუცილებლად მომდენო სწავლებისთვის, რომელიც დიდი ალბათობით გამართება 2022 წელს. გასაუმჯობესებელი თავისთავად არის ის, რომ შესაქმნელი არის სწავლების ახალი სცენარი, ის უნდა იყოს განსხვავებული ამ სწავლებიდან, რათა უფრო განვითარდეთ და უფრო მეტი გამოცდილება მივიღოთ. სწავლებამ ძალიან წარმატებით ჩაიარა. მიმდინარე სწავლება 3 წლის წინ ჩატარებული წვრთნებისგან განსხვავებით გაცილებით რთული იყო. უნდა აღვნიშნო, რომ სწავლების დაგეგმარების და ახსრულების პროცესს მთლიანად საქართველოს თავდაცვის ძალები უზრუნველყოფდა. სწავლების შემდგომი შეფასების დროს განაცხადე კიდეც, რომ პერსონალურად მე შტაბეჭდილებების ქვეშ ვარ.